دلم شیدا بیشم میکاپ ربا حبر اگر خرط را گرب زنده بود ادم دنی خانی هسته ارتا کویت قیتی بخا اگری را گری دیلا کک تا گر دایید قد کنی دیلا ایس کاکا چا دیل سکمیانی کاکا خیداد اولاد خپسیت گیر کاک چیز اوخ را سکمیانی قاپی با دیدم ایوه دارد سخنم مرا تاویز تاویی بگر مواز رو ایوه هم امت کادا اگنیش نوز امیقانه خواه ایوه بقوره تیم از قد ایبس گیش دبا ایوه قد ایبسه چخواله بیدن موچون سایرتات نت اویز گاوز და ნუ კატებზე ხა საერთოდ გიჟდება. ჩვენს კატას რო ხედავს კივის ეფერებაი არის. აჰა და და და. ხო და ჩაურთე. ჰა. აჰა. YouTube-ზე ამოაგდო პატარა კნუტები და ჩაურთე და უყურებდა და თანჭიპინებდა. და კივარდა თეთა. და კივარდა. და ესე ჭიპინებდა კატა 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 ახლა კიდე ავდექით და რძე უნდა შევჭამოთ აი ეს ჭი დილა გვაქვს ჩვენ ქალებს ხანჩა და დედამ როგორ გასწავლეთ თმაც დაივარცხნოს და სიტყვიო დედამ თმა დაივარცხნოს მაგ საკითხზე არა ხარ თანახმა? შო! შო, ვეღარ შევჭამთ. პაპუ. პაპუ. მაგი გუტუნა. დედამ თმა დაივარცხნა, როგორც ხედავთ. ევამ ძედალია და ეხლა პეჩენიას ჭამს. აი. აი როგორი კოკოები ყოფილიყავთ, ხო დედა? და რაზონი იყო ყოფილიყავთ. ხო, რა დაკავებული კოკოები ყოფილიყავთ. მაგარი ანდრია ეხლა ადგა. ეხლა დაკავებული კოკოა ძალიან. უხ, უხ. მოჭა მეტი და პეჩენია. ესე იგი ჩვენ ბავშვებს ჩვენ უნდა ვასწავლოთ ჩემო ძვირფასებო გაყოფა. ანუ როცა ამის დრო აქვთ, ხა ამას ჯერ ვერ ასწავლი. უნდა ვასწავლოთ მაშინ როცა დრო აქვთ და აუცილებლად უნდა ვასწავლოთ გაყოფა. რომ იცოდნენ რომ ყოველგვარ მატერიალურზე ზემოთ დგას სიყვარული და რომ შეეძლოთ თავისუფლად ვისაც უყვართ ვინც უყვართ იმას გაუყონ საჭმელი, სასმელი, სითბო, ყველაფერი რაც გააჩნიათ. თუ ამას არ ასწავლით, მე მინახია ზრდასრული ადამიანები, რომლებსაც უყვართ თითქოს, თითქოს კი არა, რო კითხო ძალიან უყვართ, მაგრამ გაყოფასთან აქვთ პრობლემები, ანუ არ შეუძლიათ რომ გაუყონ და გაუზიარონ. აა. იცოდი?
და მე ვფიქრობ, რომ არის ასაკი, რომელშიც ეს უნდა ასწავლო შვილებს და მე ვფიქრობ, რომ თორნიკესთან და ანდრესთან ეგ წარმატებით გავიარე მაგ ასაკში სწორად. და ახლა ევებთანაც, ნუ ვფიქრობ, ხა განსხვავება რომ ისინი ბიჭებიან, ეს გოგონა დიდი არ იქნება და უფრო სირთული არ იქნება ვთქვა. გოგოს მიერ, ალბათ უფრო ადამიანზე ეს დამოკიდებული. მაგრამ ყველას, ვისაც თქვა, უყვარს სხვა, ჩემი აზრით აქვს და შეუძლია გაყოს, ანუ გაყოფის უნარი აქვს ჩემი აზრით. ხო, და ძალიან კარგია, როცა ჩვენ ამას გუნვითარებთ და ვასწავლეთ. ანუ მე ეხა ხო თითქოს არაფერი, მაგრამ უკვე ვეუბნები ხოლმე და მაჭამენდე და მაჭამე. სოსკას უკვე მაძლევს თავი, ან სოსკასაც არ მაძლევს, მომიტანს თავი სოსკას და მაძლევს. ან სოსკა ის არის, რაც ძალიან უყვარს და მაძლევს. საჭმელს ჯერ არ მაძლევს. პური მომცა ერთხელ. ხო. და პეჩენიას დაეკეთებს. მაგრამ ანუ ეს ისწავლება ადამიანი პატარა მით უმეტეს როცა არის არ ესმის, მაგრამ ნელ-ნელა გაიგებს. ანუ ეს ჩვენზეა დამოკიდებული. და აი ასეთ რაღაცებში არის საჭირო დახმარება, აღზრდაში, ასე ვთქვათ, თორემ ის რომ ჩვენ იმას ვნათ, დაუმახინჯოთ მათ და ასე კი არა, ასე უნდა იყო, ასე კი არა და ასე უნდა იყო, ანუ ჩვენ ვასწავლოთ კი არა, მათ თვითონ იციან რა მოსწონთ, რა უნდათ საჭმელში, მეგობრებში, ჩასაცმელში, ეს ყველაფერი თვითონ იციან. ჩვენ უბრალოდ აი ეს უნდა ვასწავლოთ, აი მაგალითად როგორიც არის გაზიარება. ერთიცე მანიკური უსვია აი აქ. მე რო ვისმევდი, მოიწევდა ძალიან უნდა და ძალიან და წავუსვი. თმა ვინ ამა შეგიყარი დედა? სადაც შეგიყარი, მოიცა? თავს აქნევ და არ მაცდიდე და სუსტატი იმენაირად შევუკარე ახლაც. ხა და აი ასე ჩემო ძირფასებო, აი ასე. ჩერაზიტვი. მე თანხმე. მოკლედ ჩემო ძირფასებო. ახეთ რა მაქ. ეს არის მაფინი, რომელსაც გულში რომელსაც გულში აქვს აი ეს შოკოლადი. ძალიან გემრიელობა. აქ ჩვენთან არიყიდება. ამიტომ თხოვე და მომიტანეს იქიდან სადაც იყიდება. აუ თუ როგორ მოხდეს. ასე და ასევე კრუასანი. უკვე შევჭამე ერთი მაფინი და ერთი კრუასანი და ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ საერთოდ აღარ მომშვიდება. არა და ახლა ხორციანი კერძი კეთება, თუმცა მე არ მიყვარს ძროხის ხორცი. აუ ცით თქვენ როგორ ხართ დაწერეთ კომენტარებში. მე არ მიყვარს ძროხის ხორცი. ო, ნახეთ ხორცი. რუსულად ხო არის გამოთქმა? პრაზნიკ ჟივატა. Вот. აი ეს. ეს არის. ამაზე ანა თქვა მი ალბათ. სინამდვილეში ამაში მინდოდა. ნახეთ, გახსოვთ ეს რო ვიყიდე.
თქვენ დაანთად ვიყიდე კარფურში, მაგრამ ლია მალცო ეს ხილით და რადგან ხილი ალაგია და როცა აქ ალაგია. ასე თუ შეჭამი კიდევაც. ამიტომ აღარ ამოვალაგე და დავდე უბრალოდ თეფშზე. გადმინი. ჩემი თმა, აი ასე ხო ისე შევიღებ, ესე რომ მქონდა გადმოწეული ესე. ხო და ახლა როცა ასეა, გამოდის რომ ორივე მხარეს არის. და ჩემი აზრით ძალიან ლამაზია, რა ვიცი. მე ყოველ შემთხვევაში ძალიან ძალიან მომწონს. ახლა მოვიტან ტელეფონს და მე და თქვენ რაღაცები წავიკითხოთ. აი არ ყოფილა გულწრფელობა რთული და არც ჰეითერები გაბრალებენ რამესო. მე არასდროს არ ყოფილა რომ გულწრფელი არ ყოფილიყავი. ამიტომ შენი ადგილი აქ არ არის. ეთო მოგესალმები საყვარელო უმაგრესი დედის უმაგრესი შვილებიო. ძალიან დიდი მადლობა, ეს ძალიან დიდებული შეფასებაა ჩემთვის და მთელი სკალპი მოვიცილე, რასაც ვქვია. ირინა, ამაზე დიდი სიხარული არ არსებობს, მაგარი ბიჭები ყასნინიო. გეთანხმები. იამზე მე სამატია ნინის სიხარულისგან ყოჩახ შვილებო. ირმა, გილოცა ჩემო საყვარელო, ბედნიერებაში მოიხმარე, მართლაც უძირბაზე საჩუქარი მიიღე. შენ ხარ უბედნიერესი დედა, გული ამიჩუყდა, ისეთი შვილები ყავს, ისეთი აღსდილები, რომ არც კი გამიკვირვებია ეს ნაბიჯი საოცრებები ხართ. ძალიან დიდი მადლობა ჩემო საყვარელო. მეც გილოცავ ამ დღეს და ხო, პრინციპში ალბათ არც იყო გასაკვირი, მაგრამ პირველი რო იყო რაღაცნაირად ძალიან იმოქმედა. ბაია, მოგესალმები ბაია. როგორი ტკბილი შვილები არიან, სხვანაირები ვერც იქნებიან შენი შვილები ნინი. ზუსტად ესე გამახარეს მე ჩემებმა, ბოლო თეთრები ამოკრიბეს და გამახარეს. ფიქრობდი ჩემთვის სხვა რა უნდა გინდოდეს დედას. ჯანმრთელი შვილები და მათი წრფელი სიყვარული. გაიხედა და მთელი სამყარო შენია. ყველაფერი შეგიძლია. უყურებ თვალებში და გიყვარს მათ თვალებში დანახული საკუთარი თავი. ამაყი ხარ რომ შეძელი იხუტებ და გრძნობ როგორ უცნობ პატარა გულები იმის მოლოდინში შეძლეს თუ არა დედის გახარება. იცი როგორი ბედნიერი ვარ რომ ასეთი დედები ხართ ჩემთან, იმიტომ რომ როცა ასეთი დედები ხართ და ვართ, ვფიქრობ რომ შვილებიც შესაბამისები არიან და ანუ ისეთი რაღაც ხდება. ანუ ჩვენი შვილები არიან არამარტო ჩვენი, საერთოდ ადამიანების მომავალი და რაც უფრო მეტი ბავშვი იქნება გაზრდილი ღირსეული ადამიანის მიერ, მით უფრო ნათელი იქნება ჩვენი მომავალი და ძალიან მიხარია თქვენი დანახვა ასეთების. ხატია, ძალიან კარგი აღზრდილი შვილები ყავს, უბრალოდ შენაირი დედებისგან სწავლობ შემდეგ მათი მეუღლის დაფასებას და ზუსტად აი გეთანხმები. ანუ კაცები ყოველთვის დედისგან სწავლობენ როგორ უნდა მოექცენ დედას და ასევე მამისგანაც, რა თქმა უნდა, როცა უყურებენ როგორ ექცევა мама დედას და ის უფლებას აძლევს ზოგჯერ დედა, ანუ მიგულისხმობ როცა არის ზალადობა და ქალი ითმენს, ანუ ამ შემთხვევაში ბავშვებს უყალიბდებათ ასე ხედვა, რომ ის ღირსია ბიჭებს და გოგოები კიდე გაუცნობიერებლად მერე იზრდებიან მსხვერპლის ფსიქოლოგიით. ამიტომ მე ვთვლი, რომ ჩვენ არ უნდა მოვითმინოთ, რაც მოსათმენი არ არის. ჩვენი პირადი საზღვრები უნდა დავიცვათ და უნდა ვიყოთ მაგალითი. ანუ ჩვენ აუცილებლად უნდა ვიყოთ მაგალითი. ესე ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგი რაღაცა ვასწავლო შვილს, ხო? ამიტომ არის მაგალითი, იმიტომ რომ შენ თუ მწეველი ხარ, ვერასწავლი, რომ მოწევა მავნებელია.
შენ თუ არაკეთებ იმას, მაგალითად არ უვლი სამყაროს, ხო? ვერასწავლი მას, რომ დაიცვას ჩვენი სამყარო და გაუფრთხილდეს მას. ანუ მან შენიდან უნდა დაინახოს და ეს არის ჩემი აზრით საუკეთესო გაკვეთილი. ჯული, აუ უყურე ბიჭი ზოლიან პიჟამაში. პროსტა ისეთი სევდიანია რომ რავი, მაგრამ უყურე. ჩემი დიდი ხოვნა, ნანახი მაქვს საყვარელო. ნანახი მაქვს ვიცი. მარიამ, მოგესალმები. ზოგადად ეტყობათ ანდრიას და თორნიკესო ფრიად სრული, თავისუფალი, საღი, მშვიდი, კეთილი და გახსნილი ადამიანები არიან. ბავშვის კვალობაზე კი არა, ზოგადად ადამიანურად. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი და თან ვფიქრობ, რომ სწორი შეფასებაა. გოეთეს უთქვამს ეგეთი რაღაცა. გუშინ გავიგე, მცარგიცოდი. გოეთეს უთქვამს ეგეთი რაღაცა, რომ ძალიან მნიშვნელოვანიაო, რომ მივცეთო ჩვენ შვილებსო ორი რამ. და ეს არისო ერთი ფესვები და მეორე ფრთები. მესმის ფესვებად მესმის როგორც იმედი მშობლის, რომ რაც არ უნდა მოხდეს, ის მოვა შენთან. და შენი იმედი ექნება, რაც არ უნდა გადახდეს. და ფრთებად მესმის თავისუფლება, რომელსაც ყოველთვის ვცდილობ, რომ არ შევაჭრა. მადლობა მარიამ. ჟანა, მეგობრობაზე მინდა ჩემი აზრით დავწერო, რადგან მეგობრობა ორი განსხვავებული ადამიანის ურთიერთკავშირია. წყენა მოხდება, მაგრამ ნამდვილ მეგობარს პატიება უნდა შეეძლოს და შეცდომები წარმართა არ უნდა შეგახსენოს. და ერთი ხელის მოსმით არ უნდა გაწყვიტოთ, რომ ვსიო, ეს ჩვენი მეგობრობის ღირსი არ არის. მეგობარი კარგი თვისებების გამოვლენაში უნდა გეხმარებოდეს ყოველთვის, გვერდში უნდა ვიდგეთ განსაკუთრებით გაჭირვების დროს. და თუ გზას ავწდებით, უნდა მიგვითითოს, რომ სწორი გზით აღარ მივდივართ. და ეცადოს, რომ ისევ სწორ გზაზე დაგვაყენოს და იგავებში წერია, რომ ასეთი მეგობარი ძმაზეც უკეთესია. იცი რა არის? გააჩნია, აი შენ ამბობ, რომ წყენა არ შეგახსენოს და ამის გამო ურთიერთობა არ მორჩეს. ჩემი აზრი როგორია, რომ გააჩნია წენას, ანუ ჩემთვის არის რაღაცები, რასაც ადამიანი ერთხელ რომ მიქარავს, იქ უკვე წერტილია. ანუ არის რაღაცა, რაც ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია. და თუ ამას მიქარავს, ხო, მე მას ურთიერთობას ვერ გავაგზავნებ. თუ უბრალოდ შეცდომა, ხო, უბრალოდ შეცდომს ჩვენ პატიობთ. ну, ეგ იდეალურია, როცა შეგიძლია, რომ ისე აპატიო, რომ არ წამოაწვა, ხო, მაგრამ თუ დაკვირვები ხართ ადამიანთა უმეტესობას ზუსტად ეგახასიათებს. შვილთანაც, ქმართანაც, მეგობართან, რომ უნდა წამოაძახოს, ანუ კი აპატიოს, მაგრამ თან უნდა წამოაძახოს. ადამიანს ეგახასიათებს. მე ვცდილობ ხოლმე, რომ ჩემ თავში აი მაგას შევებრძოლო და არაფერი არავის არ წამოვაძახო, თუ ვაპატიე. და ზუსტად ვიცი ისინიც, რასაც ვერ ვაპატიებ და რასაც არ ვაპატიებ და სადაც უკვე წერტილი ჩნდება, ხო? ხო, რა შეიძლება გზის აცდენას, მე ვთვლი, რომ სისულელეა, რომ სხვა მგითხრას, რომ შენ გზას აცდი. შენ თუ გზას აცდი, შენ ყოველთვის იცი, რომ გზას აცდი. შენ თუ გზაზე დაბრუნდები ერთადერთი ადამიანი, რომელიც გზაზე დაგაბრუნებს, ისე მხოლოდ შენი თავი იქნება. და შეიძლება შენს მეგობარს ეჩვენებოდეს, რომ შენ გზას აცდი, მაგრამ შენ შენი გზა ზუსტად ის აცდენილი როგონია, იმას ის იყოს და ის იპოვე. ამიტომ ეს ძალიან საკამათო საკითხია. რა ვიცი, მე არ ვთვლი, რომ შეიძლება, რომ ვიღაცამ გზაზე ვიღაცა სხვა დააყენოს. მე ვთვლი, რომ თუ შენ დაიჩოქე და გჭირდება მხარი, რომელსაც დაეყნობიან, ხელი, რომელსაც გამოგიწვდიან, აი ეს მეგობარი შეიძლება იყოს ძმაზე უკეთესო, რომ დაჩოქილს და დავარდნილს შენთან არის და გამოგიწოდეს. მაშინ როცა შენ თხოვ და არა, რომ აი მე ვფიქრობ, რომ შენ გზას აცდია, მოდი ახლა უნდა გადაგარჩინო. ეგ აბსოლუტურად არ მიმაჩნია არანაირ. ეგეთი ადამიანი, ვინც ეგრე აზროვნებს, ასე მგონია, ვერავის ვერ გადაარჩენს. და როგორც თქვი, შეუძლებელია გადაარჩინო. ყველამ თავისთავად უნდა გადაარჩინოს თვითონ. გადაარჩენა შეუძლია მარტო ექიმს. რომ ადამიანი კვდება შეიძლება და მოატრიალოს, ხო? მაგრამ ანუ რაც ჩვენ შინაგან ამბავს ეხება, ხო?
ჩვენ თუ აი თუნდაც იგი როგორც არის ნარკომანი ალკოჰოლიზმი ხო ჩვენ თუ არ მივიღეთ გადაწყვეტილება ვერავინ ვერავინ აი გოგოები ახალგაზრდა გოგოები ანორექსიისგან კვდებიან და ყავთ ფსიქოთერაპევტებთან ექიმებთან ტობებენ ფსიქიატრულში მაგრამ არაფერი არ შველით იმიტომ თვითონ არ უნდათ შენ თუ არ გინდა ვერავინ ვერ გიშველის მაგრამ შენ თუ გინდა და აი მაშინ ესე ჭაობში ხარ აი იმ ჭაობში შენს გვერდზე დგას რომ ამოგათრიო აი ეს არის ჩემი აზრით, მეგობრებო. მოგესალმებით თეო. რაც შეეხება პატიებას, მე მამაჩემს ვერ ვაპატიე, რადგან ის არასდროს იყო мама ჩემი. როგორი ასე მგონია რომ მე დავწერე. გარდაიცვალა რამდენიმე წლის უკან და არ ვიყავი მის საფლავზეც არ მივსულარ დღემდე. რადგან ვთვლი რომ მივალ ეს უნდა მინდოდეს, უნდა ვიყო მზად იმისთვის რომ თუ იქ მივალ მე მას ვაპატიებ ყველაფერს. ვაპატიებ ჩემს ბავშვობას, ვაპატიებ ბევრ რამეს, რაც მისმა არ ყოფნამ გამოიწვია ჩემს ცხოვრებაში, თუმცა მე ამისთვის 29 წლის ასაკშიც კი არ ვარ მზად. წლები არ მყავდა ნანახი და ერთხელ ნახე გარდაცვალებამდე 3 წლით ადრე. მაშინ იტირა, იცი ნინი ბევრჯერ დამიდგა მისი ცრემლიანი სახე, თითქოს წინ, თითქოს იმ დღეს ყველაფერი მითხრა, რასაც წლები არ ამბობდა, მაგრამ მე მაინც ვერ შევძელი შვილობა უცხო კაცის. განვიცდი ამას თითქმის ყოველ დღე. იქნებ მე ვიყო ახლა შვილი და დავივიწყო რომ ის არისო мама ჩემი. ხო და ახლა შენმა სიტყვებმა ისევ გამახსენა ყველაფერი, ისევ დავინახე მისი სახე და ისევ მიჭირს ვაპატიო. აა ისეთ ადამიანთან მოხვდი, რომელიც რჩევას პატიებაში ვერ მოგცემს ალბათ. იმიტომ რომ მე ზუსტად მანდ ვარ. არ ვიცი ალბათ რა უნდა გამოიარო. რომ შეძლო პატიება იმისი, რაც წაგართვეს. და მე არ ვიცი. იცი რა არის? ჩემი აზრით იკარგება რაღაცა. ანუ ხო, მე როცა მისი ხმა მესმის, მე ვგრძნობ რომ ის არის ჩემი ნაწილი. მაგრამ როცა მე მესმის ის რას ამბობს? როცა სიტყვები ხდება გარკვეული. ზუსტად იმას გრძნობ, რაც შენ თქვი, რომ ის არ არის мама ჩემი. ეს არის უცხო კაცი. ვერ შეძლებ იყოს შვილი უცხო კაცის. აი ხო თქვი მე მყავდა მასშტაბებელი ისტორიის მკაცი იყო. ზუსტად мама ჩემის ასაკის, რომელმაც მე გადამარჩინა, გამომიწოდა ხელი ზუსტად როცა ჭაობში ვიყავი. დამეხმარა და არასდროს დამავიწყდება ეს. ანუ მასეთი ადამიანი თუნდაც ცხოვრებაში აღარასდროს აღარ ვნახო. ყოველთვის იქნება ჩემი მეგობარი და შეიძლებოდა ყოფილიყო мама ჩემი. მიუხედავად იმისა, ბიოლოგიურად мама ჩემი არ არის. შეიძლება ჩემთვის გამხდარიყო мама. აი გრანტორინო თუ არ გაქვთ ნანახი, ვისაც არ გაქვთ ნახეთ, აი იქ არის რომ როგორ ვერ არის мама, мама საკუთარი შვილებისთვის და როგორ ძალიან მამებს სხვას სულით მონათესავეს. ესეთი რაღაცა ხდება. არ ვიცი, აი ჩემ შემთხვევაში რაც დაკარგულია, ხო? მე ვეღარ წარმომიდგენი აი ეს როგორ უნდა დავაბრუნო. არ არის. არ არის. მეც ვიცი რომ ამბობენ რომ საჭიროა პატიება. რომ შენ წამლავს, შენ დაგაგ გულში დარდად და ტკივილად და იმასაც კი ამბობენ რომ ბევრ ცუდ ფსიქოსომატიკის თუ ჯერ ადამიანს ბევრ ცუდ დაავადებასაც იწვევსო. მაგრამ მე ჯერ არ ვიცი როგორ ნავაპატიებ. და მე ისიც საერთოდ პატიებასთან ძალიან ცუდად ვარ, იმიტომ რომ ისიც არის, რასაც ჩემ თავს ვერ ვპატიო, თუმცა მე არ ვთვლი რომ ამე ისეთი დაუშვი, რომ მაგალითად ისეთი რომ ჩემი შვილი გადავაგდე, ან რაღაცა გეთი, არ ყოფილა.
მაგრამ ის პატარებიც, რაც შედარებით პატარაა, ამასთან შედარებით, ეს რო არ მქონდეს გამოცდილებაში, ალბათ შეიძლება ის მგონებოდა დიდი, მაგრამ ეხლა ხედავ ფარდობითობაში, რომ ეს პატარა. მაგრამ ან ჩემი თავისთვის არ ვიცი პატიება, რაც მე შემშლია. თუნდაც შვილთან, თუნდაც ადამიანთან, თუნდაც საკუთარ თავთან. არ ვიცი, ალბათ ეგ ჯერ კიდევ წინ გვაქვს, ალბათ ჯერ პატარები ვართ მაგისთვის, არ ვიცი. ვისაც გაქვთ გამოცდილება, გაგვიზიარეთ პატიებასთან დაკავშირებით. ისე ამაზეც კაი იქნებოდა ვიდეო. ია მეურმე ძალიან გიხდება თმებიო. თეა, კიდევ შენ კომენტარს კითხულ, ზემოდან მოუყვები და ამიტომ ჯერ ეს და ბოლოს და წელი წავიკითხე, ახლა პირველს კითხულობ. ნინი. მეც ესე ვაკეთებ ხოლმე შენცეზე და მიხარდა და გამიხარდა. მე მაინც მგონია, გაიზდებიან მასეთი ბავშვები და კარგ ადამიანებად ჩამოყალიბდებიან. ჩემი ბავშვობაც არისო ის, რაც არის ჩემი შვილის ბავშვობა. მე ვცდილობ მას შეუქმნა ბედნიერი ბავშვობა და ჩამოვაყალიბო კარგ ადამიანად. თუმცა ჩემს ჩამოყალიბებაზე ასე არავის უზრუნია. ვიზდებოდი დეიდასთან. მან გაგზავნა მე და ჩემი ძმა. დედა ჩემის ფინანსებით. ანუ დედა მუშაობდა და 7-8 წლამდე რამდენიმე თვეს არ მყავდა ხოლმე ნანახი. მერე უკვე დეიდა გამოყვადა, გადმოვედით დედასთან. ნუ ითვლებოდა რომ დედასთან ვიყავი, თუმცა 24-ის ათი მუშაობდა და ფაქტიურად კვირაში ერთხელ ან ორ კვირაში ერთხელ მოდიოდა, რადგან სხვა ქალაქში დადიოდა. ძალიან კი გამიგზავნა, მაგრამ მინდა კარგად გაიგო სიტუაცია. მამასთან არანაირი ურთიერთობა. ვიზრდებოდი ისე რომ ჩემი სულიერი აღს და არასდროს იყო მნიშვნელოვანი. ვიყავი მარტო სუიდიახ, არ ვიყავი არას სულფასოვანი. არ ვიყავი სულფასოვანი ბავშვი, რადგან სულფასოვანი არც ოჯახი მქონდა და ამას შემდეგში ბევრი გარდატეხა მოახდინა ჩემში. 29 წელს ხდები და ახლაც მაქვს ამ თემის გარშემო კომპლექსები. ზუსტად შენსავით ფიქრობდი, რომ ჩემი მეგობრების ცხოვრება იყო იდეალური, რადგან იზრდებოდნენ დედასთან და მამასთან. ყოველთვის მინდოდა და მეც მათსავით მამიკოს გოგო ყოფილიყავი. მეც არ ვიცი ეგ რა არის. უნდა ჩემსაც ყოველთვის ის არის ეგ. ჩემი პიროვნება ჩამოყალიბება ვერ ვიტყვი, რომ იმ გარემომ შეძლო, სადაც ვიზრდებოდი. ეს მე შევძელი უკვე საკმაოდ დიდ ასაკში. ხო და ამ ყველაფრის დაწერის მიზანი ის არის, რომ მინდა მჯეროდეს ბავშვები, რომლებიც იზრდებიან ასე ვთქვათ არასასურველ ოჯახებში, ან თუნდაც არაოჯახებში და აქვთ ბევრი უარყოფითი თვისება, მაინც გონია, რომ ამ ყველაფერს გადალახავენ და არ დარჩებიან უარყოფით ადამიანებად. ძალიან რთული საკითხი. ალბათ ადამიანზე დამოკიდებული. მე ვიცი კარგი ადამიანები, რომლებიც გაიზარდნენ, რა ვთქვა, რომ რთული პირობები ჰქონდათ, აი თუნდაც როგორც შენ. ეგეთიც არა. დედაც ყავდა და მამაც. Ну, ფული ბევრი არა, მაგრამ შივრები არიყვნენ. მაგრამ არავის არასდროს არ უზრუნია, რომ ისინი სულიერად აღეზარდა. და მე ჩემს წინაშე არიან კარგი ადამიანები, რომლებაც თვითონაც, ანუ ის შეძლეს, რომ კარგი ადამიანები არიან, არავის არაფერს დაუშავებენ, ცუც არ ეტყვიან, არ მოექცევიან, არ გაუკეთებენ, არ იჭორიკნებენ, მაგრამ აი ეს თანაგრძნობა, აი ეს გაზიარება, აი ეს სიღრმე არ არის. მეც ალბათ ძიცად ჩემით გავაკეთე, იმიტომ რომ ნახე როგორ გავიზარდე. დეიდა ჩემი ზუსტად ასევე 24 საათი გასული იყო, ანუ 24 საათი არა, აი ნახე, დილის 8-დან ღამის 10-მდე. შაბათკვირით ჩათვრით და მარტო ახალ წელს დედა ჩემის დაბადების დღეზე ისვენებდა, всё. მორჩა. მე ვიყავი
ბაბოსთან და პაპასთან, ჩვენთან ასე ეცახიან. რომ აქ წამოვედი და დასავლეთში და რაღაც ძალიან მომეწონა ბებია, ბაბუა, თითქოს უფრო რბილი და თბილია და ასე დავიძახე და დავიწყე დაძახება, მაგრამ სულ მახსენდება ხოლმე პაპა ჩემი სიტყვა. მე პაპა ვარ. ამიტომ ყოველდღეზე ცდილობ ხოლმე შევასწორო. პაპასთან და ბაბოსთან და ეს პაპა იყო, მქონდა 4 ინფარქტი და დიაბეტი 55 წლიდან. სისხლძარღვების შევიწროება ქონდა ისეთი, რომ ფეხები ქონდა აი ასეთი თხევი ჩხირივით, პატარა ბავშვივით. სტაროვი კაცი იყო თვითონ. ვერ დადიოდა. ანუ დადიოდა, მაგრამ ძალიან უჭირდა. ანუ ტუალეტამდე მიდიოდა, მაგრამ всё. და ბებია ჩემი მასული და საწოლში შაბა ჩაწოლილს. და მე, ანუ საჭმელი რომ ქონოდა, გასარეცხი, მაშინ მოგიხსენებათ, არც ხელი წყალი იყო, არც შუქი იყო, არც არეცხი მანქანა იყო, ყვაბერს ხელი დაკეტა და 72 წლიდან, ანუ ის რო 72 წლისა იყო, მე ისე დავრჩი მას. და მე ძირითად ვიყავი ჩემ თავთან. და მაგრამ მე რაც მეხმარებოდა ძალიან ის იყო, რომ მე გამიხსნეს კარი ძალიან დიდ სამყაროში, ანუ ზუსტად ამ იმის დამსახურებით, რომ ჩემ ბაბო იყო ფილოლოგი. და პაპას სიგიჟემდე უყარდა ლიტერატურა, სულ კითხულობდნენ, სულ ერთმანეთში ზეპირად იცოდნენ და ერთმანეთში სულ ლექსებით და ამებით საუბრობდნენ, ფრაზებით. და მე 5 წლისას უკვე 3-ჯერ მქონდა წაკითხული დიდოსტატის მარჯვენა. წაკითხული კი არა, და მოსმენილი, ბებია ჩემი მიკითხავდა. ბაბოჩე. ხო. და როგორც კი კითხვა ვის, ანუ კითხვა ვისწავლე ერთი მიზნით, საერთოდ არ მაინტერესებდა ეს სკოლის საგნები, საერთოდ კითხვა ვისწავლე ერთადერთი მიზნით, რომ აი ამ დიდ სამყაროში ჩავძირულიყავი და მე რაც გამაჩნია სულიერება, მე რაც გამაჩნია ძალა, ძალიან დიდ წილად არის ასე დამოკიდებული იმ სამყაროზე, იმიტომ რომ სულიერება იქ არის და როცა ხედავ როგორ ცხოვრობენ და როგორ იღუპებიან გმირები, ასევე არის ძალიან დიდი სიძლიერე, რომელიც შენში შემოდის და ნუ ალბათ პიროვნულადაც ხო ვიღაცას აკძალა, ვიღაცას არა აქვს და როცა ერთი მეორზე მატება, მე უკვე ხდება. მე ამან გამზარდა და ჩამომაყალიბა. სხვათაშორის ის ბავშვები, რომელმაც ძალიან რთული ბავშვობა გამოიარეს და თვითონ აღზარდეს თავისთავად, ძალიან ძლიერ და კარგ ადამიანებად ყარებდებიან ხოლმე. და ის ბავშვები, ვისაც მთელი ცხოვრება ელოლიავებიან ხოლმე, რომ აი კარგები გახდნენ, ზოგჯერ ვერ არიან ხოლმე მასთები. მე სულ მეშინია ხოლმე, რომ აი ეს ზღარი არ დავკარგო. ზედმეტი ზრუნვით, რომ ძალიან სუსტი არ გამოვიდეს. ძალიან ისეთი თემა. ძალიან გავს შენ ცხოვრება ჩემსას. ახლოს მოვიდა გულთან და სულთან. მე რა ესეთ ბავშვებს არ გვიყვარს ხოლმე ჩვენი თავი. იმიტომ რომ ისე ვიზდებოდით, რომ ვერ გრძნობდით, რომ ვინმე უყვარდით, მაგრამ ბევრი ბავშვისაც დედა და мама ყავს, ზუსტად ისევე ვერ გრძნობს, რომ ვინმე უყვარს. და ასევე ვიცი ისეთებიც პატიერში რომ ემალებოდნენ მამას, რომელიც მოდიოდა შეში თხელში, რომ დედა ეცემა. მას ეს ყოველს კიდე ალბათ არ ყოლაჯობია. დღეს კიდე ვისაუბროთ. ეხა წავედი. იქ ხორციანი საჭმელი მიდგას და მე რო სამ სულიერებაში ვიცირები, ეს ყოფიერება მავიწყდება. შემას უჩა იშალა იყო. წავიდეთ და ახლთან რა ხდება. ჩვენი ვრა და ლიას უზრუნია, მაგრამ ლია მარილს არ გაუკეთებდა. ოღონდ ზედმეტად ის არის, რა ქვია, თხევადი, სოუზი უნდა ყოფილიყო. ანუ არ უნდა ქონდა დახურული თავზე. ნუ წნიანი ვით არის. მაგათ ეს არის რაც არის. ლეხამ ნახავ მარილი აქ თუ არა და თუ არა გაუკეთებ. აქ კიდე ტიუტივებს და ირეცხება მწვანე ხახვი. მე მიყვარს მწვანე ხახვი.
საჭმელთან, ესეთ საჭუდესეთ საჭმელი არ მიყვარს, მაგრამ ესეთ საჭმელს თუ ჭამწვანე ხახთან მიყვარს. თუ მოგეწონთ დღევანდელი დიდი ვლოგი, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, კიდე ვისაუბროთ. А мец мичирс холме, мец цудад вар холме. А ведь мецობა холме ალბათ. Да и цит როგორ მშველის თქვენთან ურთიერთობა. ძალიან მიყვარხართ.